სამყაროში მილიარდობით ვარსკვლავია და ტრილიონობით პლანეტა. ზოგი მათგანი ალბათ დედამიწასაც ჰგავს. მაშინ ერთი კითხვა ჩნდება: თუ სიცოცხლე სამყაროში ჩვეულებრივი რამეა, მაშ რატომ არის ყველაფერი ასეთი ჩუმი? რატომ ვერ ვიღებთ სიგნალებს, რატომ ვერ ვხედავთ უცხო ცივილიზაციებს? 1950 წელს ფიზიკოსმა ენრიკო ფერმიმ მხოლოდ ერთი კითხვა დასვა: მაშ, სად არიან ყველანი? ამას დღეს ფერმის პარადოქსი ქვია. ზოგი მეცნიერი ფიქრობს, რომ განვითარებული ცივილიზაციები საკუთარ თავს ანადგურებენ. სხვები ფიქრობენ, რომ ისინი უბრალოდ ძალიან შორს არიან. არსებობს კიდევ უფრო უცნაური იდეაც. შესაძლოა ისინი გვაკვირდებიან, მაგრამ არ ერევიან. და ყველაზე საშიში შესაძლებლობაა, შეიძლება სამყაროში მართლაც მარტო ვიყოთ. ან შეიძლება მთელი სამყარო ჩუმადაა, რადგან ყველას ეშინია პასუხის.